ფონდ იანგანას ისტორიაში ჭუმბური ძეების 7 შვილიანი ოჯახი უკვე 105-ა, ვისაც სახლის გასაღები გადაეცა. გუშინდა საღამოზე საქველმოქმედო მიზნებთან ერთად განსაკუთრებულ განწყობას ანსამბლის შუხიშვილების მიმართ. Sam Pondi Yamanam, Sam Marks, Teddy's dress, Sahis Kasarov, Skid, Ramdenim, Raval Shuri, and Ojoks Gadas, and Nahotro Gurcha, Yeragushin, the Masaram, and Pilis is the Itza concert of Darbashi, and Marganegian. Diamana Sakamak Medusakmion of a Tertmets of the Anni Story Tadoko, Asmahute Dabina Budio Jakitan actors, Jumbori de Bishi, Chulian, Jakis Kasar, and Bibushi Sazay Motkadas. Დიდი ხნის პარტნიორმა Iberia Business ჯგუფმა საკუთარი თანამშრომლები და პარტნიორი კომპანიები გუშინ სუხიშვილების კონცერტზე მიიწვია. თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში ლეგენდარული სუხიშვილები იუბილარის სტატუსით წარდგნენ. 2015 წელი ნაციონალური ბალეტის საიუბილეო წელია. 60-წლიანი ისტორიის მქონე ანსამბლს შეკრებილი აუდიტორიის გაოცება ნამდვილად არ გასჭირდებია. 2-საათიან შერეულ პროგრამაში მოხდა როგორც ძველი ტრადიციული, ასევე ბოლო 15 წლის განმავლობაში დადგმული ცეკვები. Yamanastan, უკვე ძალიან დიდი ხანია თანამშრომლობთ, ეს არ არის პირველი კონცერტი, რომელსაც ვაკეთებთ და იმედია რომ კიდე ჩვენი თანამშრომლობა კიდე გაგრძელდება. Ფონდი Yamanana უკვე ნერამდენი ოჯახს აძლევს სახლის გასაღებს და როცა ჩვენ ამაში მონაწილეობთ, ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია. კონცერტის დასასრულს მსოფლიო ბანმა ფონდის საშუქარი ოქროს რაში პარტნიორობისთვის Iberia Business ჯგუფის პრეზიდენტს წარიელ ხაჩიკაშვილს გადასცა. ძალიან კარგი საღამო გამოვიდა და ყველაზე მთავარია რომ ჩვენ წარმატების დროს, გამარჯვების დროს გვახსოვდეს ის სახლი, ვისაც სჭირდება ჩვენი დახმარება ნუგეში და დღეს ისეთი ბედნიერები ვიყავით ჩუმარი ძების ოჯახი, რომ მიყვეთ ამის გამო ვიდა დღევანდელ საღამო და მადლობა მინდა კიდე ყველა მონაწილეს გადაუხადოთ კიდევ.